ყველაფერი არის დამოკიდებულება იმაზე თუ რაში გააკეთებენ თავად. Ანუ თუ თავად შეასრულებენ პირობას, სახელმწიფო ისაუბრებს მათთან, ისაუბრებს ჩვენთანაც, რომ რა თქმა უნდა, აქ არ არის იმაზე ლაპარაკი, რომ ვიღაცა რადიკალურად იყოს განწყობილი. Რა თქმა უნდა, აქ ორივე მხარემ გარკვეული წილი საკუთარი ამბიციისა უნდა დათმოს. Ამაზე ყველა თავხდებით ხელისუფლება თუ ჩაერია, მაშინ ესე უნდა იყოს, რომ მივაღწიოთ იმ სასურველ შედეგს, მაგრამ ჯერ მოლაპარაკების ასე ვთქვათ, ნაწილი არ არის იმ ფაზაში, რომ რაღაც ვისაუბროთ ესე ვთქვათ შეთანხმებებზე, ჯერ ეს ძალიან შორია. ჩვენეული ხედვა არის ჯერ ესე ვთქვათ მე აქ ჩემი ხედვიდან შორსა ვარ, იგიდან გამომდინარე, რომ ამ ეპარქიას ყავს მდომთავარი და ჯერ მდომთავარმა უნდა გადაწყვიტოს რა არის ასე ვთქვათ საჭიროება და როგორ უნდა გაკეთდეს. მეუფე ეს ხო არ აქვს ამაზე დაფიქსირებული? არ ვიცი, ალბათ მეუფე იტყვის, როდესაც საჭიროს ჩათვლით ამას ყველა თქვას საკუთარი კომენტარი აუცილებლად იტყვის, რა თქმა უნდა. Და მისი აღმოთებულება ხალხი